ესპანეთის ლიგაენდეს ას მეშვიდე ტურში თორნიკე შენგელიას ბასკონია სახლში მადრიდის რეალს დაუპირისპირდა. მიუხედავად იმისა, რომ მასპინძლებმა პირველი ტაიმი 13 გოლით წააგეს, შემდეგ დაკაჩვა შეძლეს. თუმცა საბოლოოდ გაბრიელ დეკმა გადამწყვეტი სროლა გამოიყენა და რეალს 91-99 მოაგებინა. შენგელია 92 წუთში 20 გოლა, 7 მოხსნა, 4 პასი და 3 ჩაჭრა მიითვალა. ბასკონია 3 მოგებით 19 ადგილზეა და 10 ნოემბერს გასვლაზე აუტსაიდერ მონბუს შეხვდება.